მოგესალმებით, მეგობრებო. ერთ თვიანი პაუზის შემდეგ დაუბრუნდი. ძალიან ბევრი სიახლე მაქვს თქვენთვის, ძალიან ბევრი კარგი ამბები მაქვს და იმედი მაქვს, რომ ჩემს გვერდით იქნებით. ეს არ გეგონოთ განათება, ესეთი განათება მაქვს. ორი წელი. ერთი იქეთ, ერთი აქეთ და მშვენივრად ჩანვარ. ზალაში ვზივარ. შეღამებულია. ზალაში განათება არ მივარგა. Დავდექი და აგერესენი დავიდგი წინ. მოკლედ, ზუსტად ერთი თვის წინ ჩამოვიდა დედა ჩემი იტალიიდან, დაგვიბრუნდა და ძალიან ბედნიერები ვართ. თუმცა ერთი თვეა ვიდეო არ დამიდია. რატომ და რისთვის? რაღაცნაირად იმედები მქონდა აცრუებული, გული მქონდა ავარდნილი, მოტივაცია არ მქონდა რაღაცნაირად. თუმცა ერთი ორი კვირა ვწვალობ, რასაც ქვია, მონეტიზაციის გაკეთებაზე, ვისაღამთ ხოლმე რა აღარ ვქენი და მოკლედ ერთი თან ყველაფერი ინგლისურად წერია და ინგლისური დიდად კარგად რო არ ვიცი, ყველაფერს ტრანსლეიტით თარგმნიდი და ასე შემდეგ და რაღაცნაირად მოკლედ მივწერე ერთ-ერთ იუთუბერს Discovery Mirua, Twitch Tarici და მადლობა მას რჩევებისთვის. ესე იგი, მითხრა, რომ პოსტაში მოსული კოდის გარეშე არავითარ შემთხვევაში არ გაგინახვდება მონეტიზაცია, მოკლედ. ეგ არისო ერთ-ერთი მთავარიო. და ვინც მომავალი იუთუბერები ხართ და ვინც აპირებთ იუთუბერობას, მომისმინეთ და გაითვალისწინებთ იმ ყველაფერს, რასაც ეხლა მოგიყვებით, რაც მე გადამხდა ჩემ თავს. და მოკლედ მეორე დღეს მოგვიწია ზუსტად ქალაქში წასვლა, რადგან მე არასრულწლოვანი ვარ, ჩემი ძმის პირადობა წავიღე, ჩემი პირადობაც წავიღე, შევედი ფოსტაში და მითხრა Discovery M-მა მითხრა მოკლედ, რომ ესე იგი ფოსტაში რომ მიხვალო, არ გირეკავენო, რომ კოდი არისო ჩამოსულიო და არც ადგილზე მოაქვთო, ფოსტაში უნდა მიაკითხო და ესე კონკრეტულად დაზუსტებით უნდა აუხსნაო, რომ Google-მა გამოაგზავნა კონვერტი, სადაც არის კოდი მოსული და მომიძებნე, თუ ესე უნდა უთხრაო და შევედი ფოსტაში და გამარჯობა, მაინტერესებს ბექაკობულიას სახელზე თუ არის თქო ფოსტაში კოდი მოსული, თქო რა. ანუ Google-ს უნდა გამოეგზავნა თქო კონვერტი და თუ არის, მაინტერესებს თქო და სხვათა შორის ახსოვდათ და ესე მეუბნებიან, რომ უჰ, ეგ კონვერტიო რამდენი ხნის წინ მოვიდაო და არც ნომერი არ იყო მიწერილი ზემოთო, რომ დაგვერეკაო და არც მისამართი არ იყო კონკრეტულადო აბაშის ფოსტაში ჩამოვიდაო და რო არ მოაკითხეთ, დაბრუნდა უკანო და თურმე ეგ კოდი მოსულა რამდენი ხნის წინ, იცით, 2023 წლის რაღაცა ნოემბერს თუ რაღაცა ეგრე დაახლოებით. მაგრამ მე უბრალოდ ჩემი ძმისთვის რამდენჯერ მითქომს, რომ ქალაქში წასვლა რომ მოგიწევს თქო, შეიარე ფოსტაში თქო, მაგრამ ხან დაკეტილი იყო, ხან დაეზარა, ხან რაღაცა და უბრალოდ დავრეკე ფოსტაში ჩემი ძმის სახელი და გვარი უთხარი და ამის სახელზე თუ არის რამე მოსული ფოსტაში თქო, აბაშის ფოსტაში თქო და ესე დარეკვით ვერ მითხრეს ალბათ, როგორც მე მითხრეს, ადგილზე თუ არ მიხვედი, ისე ვერიგებენ და არაფერი არ არისო ამ ადამიანის სახელზეო ესე მითხრეს და მაგიტო ვიფიქრე, რომ არ მოვიდა კოდი და მერე დაბრუნებულა და ისიც ვიკითხე, რომ ჩამოსვლიდან რამდენ ხანში ბრუნდება უკან, თუ არ მოაკითხეს თქო და ერთ თვეშიო, მეთქი კარგი, მაშინ ხელახლა გამოვაგზავნე და მოვაკითხავ კიდევ თქო. ეხლა გუშინ ვეძებე, ანუ იუთუბერებს კი ვთხოვ ხოლმე დახმარებას, მაგრამ
ზოგს სხვა მგაუკეთა ჩემსავით, ზოგს უბრალოდ არ ახსოვს და ყველანაირად რა რითაც შეუძლიათ დახმარება, ყველანაირად გვერდში მიდგანან და მოკლედ რავი YouTube-ში ჩავწერე, როგორ ინგლისურად ჩავწერე, მოკლედ როგორ იმას სამკნაც თქო რა ქვია, როგორ მოვითხოვოთ PIN კოდი თქო რა YouTube-ზე მონეტიზაციის ჩასართავად თქო და ესე იგი იმ ვიდეოს დახმარებით გავაკეთე ეს ყველაფერი და ზუსტად ჩემი ძმის პირადობის ფოტო გადავაგზავნე, ჩემი სახელი, გვარი, მე რაღაცა Google AdSense-ის ციფრები გადავაგზავნე, პირადობის ფოტო და სადღაც 3 წუთში მომივიდა მესიჯი, რომ 24-48 საათში მოგივათ პასუხიო თუ რაღაცა ეგეთი და 2 საათი არ გასულა ხალხო. დაახლოებით 1 საათში შევდივარ YouTube სტუდიოში და ვატყობ, რომ ვამჩნევ, რომ მონეტიზაცია აღდგა. მომილოცეთ, როგორც იქნა მეშველა, მონეტიზაცია განახლდა და მე რა ვიდეოც დავიხმარე მე ამ მონეტიზაციის განახლებაში, მაგ ვიდეოს სათაური რო ვთარგმნე, ესეთი რაღაც ეწერა, რომ როგორ ჩავრთოთ მონეტიზაცია თუ PIN კოდის გარეშეო რა, თუ კი ფოსტაში არ მოგივიდათ PIN კოდიო და ეხა ამ თარგმნიდან გამომდინარე გამოვიტანე ესეთი დასკვნა, რომ ანუ აღარ უნდა ველოდო ფოსტაში PIN კოდს თქო, მაგრამ ადრეც ესე იყო, თან ისიც დამიწერა, მე მგონი რომ თქვენ უკვე სამჯერ მოთხოვნილი გაქვთო კოდიო, ზუსტად ვერ გეტყვით და ესე იგი სუპირველადაც ეგრე ქნა რა, თავიდან ჩაირთო მონეტიზაცია, თუმცა მერე რაღაც დროის მერე ალბათ, რადგან არ მივაკითხე ფოსტაში კოდს და რადგან უკან დაბრუნდა ის კოდი, მერე გამეთიშა მონეტიზაცია და იმის მერე кайხანი გათიშული მაქვს. ხო და ეხა რო ჩამერთო, მაინც დავინიშნავ დროს და 2-3 კვირაში, ანუ 3 დღეშიც სიტყვაზე ხვალან ზეგაც რომ მომიწიოს ქალაქში წასვლა, აუცილებლად შევილი ფოსტაში, თუ არა და 2-3 კვირაში აუცილებლად მივაკითხავ ფოსტას, რომ იქნებ კიდევ გამოაგზავნეს და ისევ უკან რო არ დაბრუნდეს, ისევ რო არ გამიუქმდეს მონეტიზაცია. ხო, მაქვს ძალიან ბევრი გეგმები, იდეები. ანუ თქვენ ჩემს აუდიტორიას გიყვართ და მოგწონთ ყოველდღიურ ბლოგებზე ყურება, მაგრამ რაღაცნაირად ეს კონტენტი არ არის დიდად არ ფასდება, მოკლედ კი ყავს ყოველდღიურ ბლოგებსაც თავისი აუდიტორია, თუმცა არა იმდენი აუდიტორია, რამდენიც სიტყვაზე მაგალითად ცნობილ YouTuber-ებს, რომლებიც ან მოგზაურობას იღებენ, ან სხვადასხვა ჩელენჯებს იღებენ, ქუჩის გამოკითხვებს და ასე შემდეგ. ხო და ბევრ ამაზე ვიფიქრე, თუ როგორ შემეცვალა რისკენ, რა კონტენტისკენ წამეყვანა ჩემი YouTube არხი, რომ უფრო ამაღლებულიყო, ესე ვთქვათ, და უფრო მეტი ამებნაენა, უფრო მეტი ის რო ქონოდა მოკლედ YouTube არხს გამომწერები და მაყურებლები, უფრო მეტი ინტერესი რო წამოსულიყო მაგაზე, ვიფიქრე ბევრი, რომ რა კონტენტისკენ წამეყვანა ჩემი არხი. თუმცა ეხა მოგეხსენებათ, რომ მე ვცხოვრობ სოფელში ქალაქისგან 16 კილომეტრის მოშორებით, ჯერჯერობით მაქვს ტელეფონი, რომელიც ბოლო ერთი თვის განმავლობაში რომელმაც ძალიან ბევრჯერ მომიშალა ნერვები, იმიტომ რომ ერთხელ ინსტაგრამში შევედი და რო გაჭედა, ინსტაგრამი მოჩანდა მარტო ეკრანზე, არც გათიშვის კნოპკა ფუნქციონირებდა, არც გამოსვლის, მე
რავი რა ვქენი სამკნობ გასაც ერთადაც დავაჭირე ყველაფერი და მე რაღაც დროის მე თავისით ჩაირთო. ერთხელ კიდევ Facebook-ზე ვარ შესული და ფერი შეიცვალა ეკრანმა, დაიბურა რაღაცნაირად და Messenger-ზე უფრო სწორედ. მე გადავედი YouTube-ზე და YouTube-ზეც ეგრე იყო, ვიდეოებმა შეიცვალა ფერი. ხო და მეთქი გადავტვირთავ ტელეფონს თქო და რო გავთიშე ტელეფონი Redmi Note 8 დააწერა შავ ეკრანზე. დაბლა MIUI-ს აწერს კიდე რაღაცა მსგავს და აი ესე რო გაშეშდა შავ ეკრანზე ეწერა Redmi Note 8 და ესე რო გაიჭედა მაგის მერე რა აღარ ვქენი, სატენზე შევაერთე, არ იტენებოდა. გამოვაერთე, დაჯდება და იქნებ ჩაირთოს თქო მაგის იმედად. არაფერს არ შვებოდა, მოკლედ გაშეშებული იყო ეს ტელეფონი და ჩავიდე ჯიბეში და მეთქი რა ვიცი, რაღაც დროში ჩაირთება თქო და მე ჩემ დაიდაშვილთან ვიყავი და ეხერხება რაღაც ტელეფონების შესახებ, იცის მოკლედ რაღაცეები და ამოვიღე ჯიბიდან ტელეფონი, ვაჩვენებ როგორაა გაჭედილი თქო და დავაჭირე კნოპკას და ჩაირთო ჩვეულებრივად. აი ესე ეხლა შეიძლება ვიდეოს გადაღების დროს გამიჭედოს და გაითიშოს. მაგრამ აი ესე დღესდღეობით მაქვს ტელეფონი Redmi Note 8, რომელსაც 9 გიგაბაიტი გაუნთავისუფლე რო ეს ვიდეო ჩამეწერა. არ მაქვს პეტლიჩკა მიკროფონი, სელფის ჯოხი მაქვს და რაღაცა ძალიან უხარისხო, მაქვს შტატივი, რომელსაც ფეხი მოტყდა, სამაგრი მოტყდა და მოკლედ ძლივს არის თავის ფორმაში. თუმცა არის ერთ-ერთი ცნობილი, ძალიან საქართველოში ძალიან დაფასებული მოგზაური ადამიანი, რომელიც იღებს ვიდეოებს დებს YouTube-ზე და ეხლახანს გავიგერო თურმე მხოლოდ და მხოლოდ ერთი მობილური ჩვენა ამ ყველაფერს და ამ ხელა ვიდეოებს ამონტაჟებს და ტვირთავს ერთი მობილურით. ხო და მოკლედ რადგან სოფელში ვცხოვრობ, ვიფიქრე სიტყვაზე ქალაქში რო გადიან და რაღაცა გამოკითხვებს და ჩელენჯებს ატარებენ და მოკლედ უცხო ადამიანებს რო იწვევენ და ასე შემდეგ, ეგ არ გამოვიდოდა. ერთადერთი რაც იყო, გამეგრძელებინა ისევ სახლში ვლოგების გადაღება და კიდევ მეორე იდეა მაქვს ესეთი, რომ ტყე აქვე მაქვს, ბუნება სოფელში ულამაზესი მაქვს და მოკლედ რა თქმა უნდა ვლოგებსაც აგიტვირთავთ და ხანდახან დავდებ ხოლმე ტყეში გასვლის ვიდეოებს, თავშესაფარის აშენების ვიდეოებს, კოცონი, იქ რაღაცა საჭმლის მომზადება, ასევე შეიძლება ტყეში საჭმლის მოპოვებაც. ტყეში რაც მოიპოვება ერთადერთი არის ხილს შეიძლება წააწყდე, არის თევზი შეიძლება დაიჭირო, სოკო შეგიძლია შეწვა, ლოკო კი ნაიპოვო მდინარეში, მაგრამ ამ ყველაფერს ვერ ვიტან. ხილი კი ბატონო მიყვარს, მაგრამ თევზს საერთოდ არ ვჭამ, ლოკო კინას მითუმეტეს, სოკოსაც ვერ ვიტან და მერე და მერე შეიძლება რომ გადავიღო სპეციალური ჩელენჯი, რომ რადგან არ მიყვარს ეს ყველაფერი, საინტერესო იქნება რომ ტყეში ერთი დღე თავი გავიტანო, მოკლედ ტყეში მოპოვებული საჭმელებით. და თქვენ რა აზრი გაქვთ აბა ამ იდეასთან დაკავშირებით, დაწერეთ. რა თქმა უნდა, ვინც ვლოგებით ხართ დაინტერესებული, დარჩით ამ არხზე, ვლოგებსაც აგიტვირთავთ და მაინტერესებს თუ კი გამომყვებით ამ კონტენტშიც რა, ამ არხზე რო ავტვირთო, ესე იგი ტყის ამბები, იქ თავშესაფარის აშენება და ასე შემდეგ. თუ იქნება ეს მსგავსი ვიდეოებიც თქვენთვის საინტერესო, თუ კი მსგავსი ვიდეოები არ იქნება თქვენთვის საინტერესო, ფიქრობ რომ ახალი მაყურებლებიც მომემატება, ვისაც ის კონტენტი აინტერესებს. ხო და მოკლედ ამ არხზე იქნება მრავალფეროვნება, შეძლებს და გვარად ყველანაირად შევეცდები რომ არხი განვავითარო და მეტი შრომა ჩავდო არხში. ყველაზე მთავარი რაც იყო, ეს იყო მონეტიზაცია და
მონეტიზაციის პრობლემა მოვაგვარე. სულ რაღაცა ჭირდება და სულ ითიშება და სულ პრობლემატურია, მაგრამ შევეცდები, რომ აწი არ მივცე საშუალება ჩემს არხს იმისა, რომ გაითიშოს მონეტიზაცია. და ზოგადად შემოსავალი ხა ჯერჯერობით, ანუ ერთადერთი რამ აქვს დასამალი და ვიტყვი, ზოგადად იუთუბერები, ცნობილი იუთუბერები ერიდებიან იმაზე საუბარს, თუ რა აქვთ შემოსავალი იუთუბიდან. მე მაგალითად მონეტიზაციიდან, აი კემპინგის ვიდეო რომ მიდევს 2500 ნახვა აქ მაგვიდეოს, და ამ 2500 ნახვაში 94 ცენტი გადამიხადა იუთუბმა. და ეს არის დღესდღეობით ყველაზე გამომუშავებადი ვიდეო, და რამხელა შრომა ჩაიდო მაგ ვიდეოში. თუმცა 2500 ნახვა ეხა ზოგისთვის არც არაფერი არ არის, ჩემთვის რა თქმა უნდა ბევრს ნიშნავს. და მოკლედ აქა ვარ, არსად არ წავსულარ, მონეტიზაციის პრობლემაც მოგვარდა, აღარ მოგანატრებთ თავს და პირიქით უფრო ჩემს არხზე იხილავთ მრავალფეროვნებას, ყოველდღიურ ვლოგებსაც, ასევე კემპინგსაც, ტყეში ქოხების აშენება, საჭმლის გამზადება, არა მარტო ტყეში, შესაძლებელია ხანდახან აგიტვირთოთ სახლშიც საჭმელების მომზადების ვიდეოები, იმიტომ რომ იცით, რომ მიყვარს და მეხერხება საჭმელების მომზადება. მზარეულობა არის ჩემი მომავალი პროფესია. და ასევე იხილავთ მოკლედ სხვადასხვა პროდუქტის დაგემოვნებებსაც, შეძლების და გვარად სხვადასხვა განხილვასაც, ასევე მინდა მომავალში შევიძინო პეტლიჩკა მიკროფონი უსადენო, რომელიც არ ნაღირება საერთოდ ძვირი. ეხა დღეს ნახე 55 ლარი ღირს ყველაზე საშუალო ფასიანი უკაბელო პეტლიჩკა მიკროფონი. ასევე შევიძენ შეძლების და გვარად რაც დამჭირდება მოკლედ ვიდეოების ხარისხის გაუმჯობესებაში და გადაღებაში. ძალიან მინდა ასევე განათება როა ring light-იო თუ რაღაცა მრგვალი განათება ტელეფონს როდებ შიგნით, მაგრამ ეგ დიდად მე არ მესაჭიროება. ნუ ესე ხა ერთ ადგილას თუ ვიჯდები და ერთი ადგილიდან შემოგთავაზებთ ვიდეოს, კი ბატონო, დავიდგავ შტატივს ring lights და დავჯდები და განათებაში ჩავწერ ვიდეოს, კარგ განათებაში და არა ესეთში. აი ამები თუ იღებ ვიდეოს, ულამაზესია, მაგრამ ხარისხი არ ვარგა. ასევე სამწუხაროდ ჩემს ტელეფონს გაუტყდა ეს ხვარი წინა კამერა, უკანა კამერა გაუტყდა ჩემ ტელეფონს სამწუხაროდ, და რაღაცნაირად ვიდეოებს იღებს ძალიან დაბურულად, შუაში ეფარება რაღაცა, მაგრამ უნდა გამოვასწორო ეგ პრობლემაც რაღაცნაირად და უნდა შევცვალო მოკლედ. სამტრედიაში რო ვიყავი, მაშინ არ იყო ხელოსანი, თორე შევცვლიდი, იმედი მაქვს რომ ცვლიან. მოკლედ ძალიან ბევრი იდეები მაქვს, ძალიან ბევრი აზრები მიტყიალებს თავში. მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩემს გვერდში ხართ, და დამიწერეთ აუცილებლად კომენტარებში დარჩებით თუ არა ჩემთან, და საინტერესო იქნება თუ არა ამ არხზე არა მარტო ყოველდღიური ვლოგები, არამედ შერეული კონტენტი, რაც ახლა ჩამოგითვალეთ. მოკლედ აწი თავს აღარ მოგანატრებთ, იმიტომ რომ მონეტიზაცია მთავარი მოტივაცია იყო ჩემთვის, და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. არხი გამოიწერეთ და მოიწონეთ ვიდეო.